მოგესალმებით. გამარჯობა. მე ვარ ქილერ მენსონი, 23 წლის თბილისიდან. ქილერ. რა შეგვისრულებ? Sweet dreams. აუ, კარგად იმღერე რა. The seven seas. Everybody's looking for something. Something wants to abuse you. Something wants to be. მგონი ძალიან კარგად გამოგივიდათ. მადლობა. მადლობა დიდი. მე მომწონს, როდესაც ადამიანებს აქვს თავისი დამოკიდებულება და ეს დამოკიდებულება მოაქვს და არ ეშინიათ ამ დამოკიდებულების გამოხატვის მეორე ტურში გადახვედით 4 ბიჭი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა.